ბელგიაში, ბრიუსელში, ხელოვნების სამეფო მუზეუმშია გამოყენებული და შეგიძლიათ დააკვირდეთ მის დომას, რაზომის არის ეს კონკრეტული ნამუშევარი და ბრეიგელის სხვა ნამუშევრებს და მათთან შედარებით შეიძლება მერე გააკეთოთ დასკვნა აი საკმაოდ მცირე ზომის ნამუშევარზე, როგორი ოსტატობით გაანაწილა მხატვარმა თითოეული ფიგურა და ფანტასტიკური კომპოზიცია შექმნა, რომელიც ძალიან ბევრ და საინტერესო ემოციას იწვევს მნახველში. პიტერ ბრეიგელ უფროსის ნამუშევარი. ზამთრის პეიზაჟი მოციგურავეებითა და ჩიტების მახით. მნახველის წინაშე წარმოდგენილია ტიპიური ნიდერლანდური ქალაქი, სხვადასხვა დანიშნულების შენობებით. მათგან განსაკუთრებულ ყურადღებას ტაძარი იქცევს. ჰორიზონტზე მოსჭანს სხვა ქალაქი და იქაც კვლავ მნახველის ყურადღებას პირველ რიგში ტაძრის გამოსახულება იქცევს. თითქოს არაფერია ამ ნახატში უცნაური. თითქოს არაფერია უცნაური ამ ნახატში. ერთი შეხედვით იქმნება განცდა, რომ ავტორს სურდა ერთი ჩვეულებრივი ქალაქია ჩვენებინა ჩვენთვის. სასურათე სიბრტყეზე გამოსახულ ადამიანთა ნაწილი იმაზე სრიალებს, ზოგიც რაღაცას თამაშობს. ნაწილი კი სადღაც მიიჩქარის. თოვლით დაფარულა შენობათა სახურავები. ფოთლებს შემოძარცულ ხეებზე შემოსკუპული ფრინველების ნაწილი გაყინულ მდინარეს დასცქერის. ერთი შეხედვით აქ ყოფითი სცენაა წარმოდგენილი. ჩვეულებრივი დღე, ერთ-ერთი ქალაქის ჩვეულებრივი პეიზაჟი. არაფერი ცუდი არ ხდება. ყველა კმაყოფილი და ბედნიერია თითქოს, თუმცა გავიხსენოთ ნამუშევრის სახელწოდება. ზამთრის პეიზაჟი მოციგურავეებითა და ჩიტების მახით. და მართლაც, ნამუშევრის ქვედა მარჯვენა არეში ხედავთ მახეს ჩიტებისთვის. ის დაფის ქვეშ მოჩანს დაყრილი საგანძური, რომელიც ფრინველის შესაძლებლად მიმოიფანტა. ის დაფაზე გამოგმული თოკი სულ ერთი მოგაჩვაა საჭირო, რომ მის ქვეშ მოქცეული ფრინველები დაიჭიროს მათზე მონადირემ. ფრინველები გემრიელად ბრენკავენ მახის სიახლოვეს მიმოფანტულ საკენკს და საერთოდ ვერ გრძნობენ საფრთხის მოახლოვებას. ახლა კი ყურადღებით დააკვირდით ყინულის ფერს. ფერის მიხედვით შეიძლება დავასკვნოთ, რომ ყინული არც ისე მყარია და შეიძლება ნებისმიერ მომენტში მასზე მყოფი რომელიმე ადამიანის ფეხქვეშ ჩატყდეს და ჩაიშალოს. გაყინული მდინარის ერთ ნაწილში ყინულის დაზიანებული ფენაც კი მოჩანს. ნათლად იკითხება ნაპრალებიც, რაც იმაზე მიანიშნებს, რომ სულ რაღაც რამდენიმე წამში თვალის ერთ დახამხამებაში ეს ნაპრალი შეიძლება გაიზარდოს და ხალხი, რომელიც უდარდულად თამაშობს და გადაადგილდება მასზე, მდინარე წაიღოს. მისი ჩვენება სურდა ავტორს. ნახეთ ძალიან გამოსახულ ნახეთ ჩიტებისთვის თუ ადამიანებისთვის, რომლებიც შეიძლება გინოს სკოლას. ნახევარწორი ბოლო ზამთრის პეიზაჟს ხდება. ამ იქნებ იმ ხალხთა დაძინება გაკეთებას, რომლებიც უდარდულად ცხოვრობენ და მოახლოებით საშიშროებას ვერ გრძნობენ. ყურადღება მინდა გაამახვილოთ ერთგარი მართვას. ნამუშევარი წარმოდგენილია ფრინველები საკმაოდ დიდი ზომისანი არიან და დააკვირდით პირველ ინსტანტს. შემოსკუპებული ფრინველების ჩიტი მათ სიახლოვეს გამოსახული ორი ადამიანის ზომისაა თითქმის. ჩიტების ნაწილი წინა პლანზეა წარმოდგენილი, ნაწილიც შედარებით სიღრმეში. ცხადია, რომ შედარებით წინ წარმოდგენილი ჩიტუნების ზომა უნდა აღემატებოდეს მათ უკან გამოსახულ ფრინველთა ზომას. მაგრამ იქნებ ჩიტუნებზე აქცენტს სპეციალურად აკეთებს ავტორი. მკვლევართა ნაწილი მიიჩნევს, რომ ჩიტი შეიძლება იყოს ადამიანის სულის ალეგორია ამ ნამუშევარში. და თუ ეს მართლაც ასეა და ამ ნახატში მხატვარი ამგვარი საზრისით აგებს კომპოზიციას, იქნებ იმაზეც მიგონიშნებს, რომ ადამიანების სულებს საფრთხე ემუქრებათ, რომ გაუაზრებლად მათთვის შეუმჩნევად სამყაროში არსებული უამრავი საცდურით შეიძლება საფრთხე შეუქმნან სულს.